1803 წელია. ტომას ჯეფერსონმა ორი ამერიკელი დიპლომატი გააგზავნა ნაპოლეონ ბონაპარტთან საფრანგეთში და მათი მიზანი იყო, რომ ნიუ-ორლეანი, ქალაქ ნიუ-ორლეანი ეყიდათ 10 მილიონად საფრანგეთისგან. ნაპოლეონს ომი ქონდა იმ მომენტში ბრიტანელებთან და სასწრაფოდ ჭირდებოდა ქეში. და შესთავაზა, აიღეთ სრული ლუიზიანა 15 მილიონად. ეს ორი ამერიკელი შოკში ჩავარდა და რა თქმა უნდა, არც კი დაფიქრებულან ეგრევე იყიდეს ეს ლუიზიანა. 1803 წელს ლუიზიანა რა თქმა უნდა იყო ამხელა. დღეს გაგაცნობთ შტატ ლუიზიანას თუ როგორია 2026 წელს. შტატი მდებარეობს აქ და ესაზღვრება არკანზასს, ტეხასს და მისისიპის. მოსახლეობა არის 4,600,000. მთავარი ქალაქები არის შრივპორტი, ლაფაიეტი, დედაქალაქი ბეიტონ რუჟი და მთავარი ქალაქი, ჩემთვის დედაქალაქი არის ნიუ-ორლეანი, რის გამოც ჩავიდა ეს ორი ამერიკელი ამ ქალაქის საყიდლად. მერე შემთხვევით მთელი ლუიზიანა რო იყიდეს. რელიეფი არის აბსოლუტურად ვაკე, უბრალოდ ჭაობიანია ძალიან. ამ ვინც არ შეეხება, აქაც 37 გრადუსამდე ურტყავს ხოლმე ზაფხულში და ზამთარი ძალიან თბილია, რა თქმა უნდა, ნუ 8 გრადუსი, 7 გრადუსია ხოლმე დაახლოებით. თუმცაღა აქ იცის შტორმები ძალიან ხშირად, ვიდრე ტორნადოები. აბრევიატურები არის ეს, ზიპ-კოდები იწყება კიდე აი ასე. ტოლებისგან სრულიად თავისუფალია შტატი, რამოდენიმე ერთი ორი ხიდი არის, კი ბატონო ფასიანი, მაგრამ მანდ მძღოლები არ დადიან. საწვავს რაც შეეხება 3 და 62 ღირს რეგულარი და დიზელი ღირს 4 და 90 დღეს. კრიმინალსაც შეეხება, ნიუ-ორლეანში მთვრალ ხალხს მოერიდოს მძღოლი, დანარჩენ სიტუაციაში აქაც ნუ ახლა განსაკუთრებული არაფერი ხდება და პოლიციაც. ეხლა რითი დავიმახსოვრეთ ეს შტატი? ჯაზი დაიბადა ამ შტატში, ლუი არმსტრონგი დაიბადა ამ შტატში და ის რომ 15 მილიონად არის ნაყიდი ეს შტატი. ეხლა შევაჯამოთ ქარხაულინგის მიმართულებით თუ როგორი შტატი არის ლუიზიანა. რავი, ეხლა ამ შტატს მე დავუწერ 10-დან 6-ს. ჩემი კამათებით, მაგრამ რა ვქნა, მესიმპატიურება რა, თან ნიუ-ორლეანი არის, რა ვიცი, ძალიან მაგარი ქალაქია მართლა რა. ხშირად გამოსულ ვარ მაქედან, ბეიტონ რუჟიც, წავა რა. მაგრამ ერთი უეჭველი ვენ ჩავიდე ნიუ-ორლეანში, სადმე ჯაზ კლუბში შევიდე და ჩავთვრე კაი გემრიელად. გამოიწერე არხი, აი სადღაც მან ხო არის ერთი კლიკი არის რა, ერთი კლიკია დააჭირე და შემდეგ შტატებს აღარ გამოტოვე. და შემდეგი შტატი იქნება არა კანზასი, არკანზასი.